2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ სადაო არა მხოლოდ საკანონმდებლო ორგანოს ადგილსამყოფელი, არამედ ქუთაისში, ირაკლი აბაშიძის ქუჩაზე მდებარე პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორია. მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურის გამო ქალაქის თვითმმართველობა კრიტიკის ობიექტი არაერთხელ გახდა. მერია კი პასუხისმგებლობას არ იღებს და მიზეზად ასახელებს, რომ ის ერთ-ერთ შპს-ს ეკუთვნის და კანონმდებლობის მიხედვით ტერიტორიაზე შესვლის უფლება არ აქვს. საკითხი აქტუალური კიდევ ერთ მას შემდეგ გახდა, რაც განცხადება ქუთაისის მერმა ტელეკომპანია რიონის ეთერში გააკეთა. შპს-ი არის და მას ეკუთვნის ეს ტერიტორია. ჩვენ კანონმდებლობა პირდაპირ გვეუბნება, რომ ჩვენ ვერ შევდივართ შპს-ების, ანუ შპს-ს უნდა შესაბამისად დაიქირაოს ჩვენი კომპანია. ბევრჯერ შევსულვართ და მეპირადათაც მემიღია დასუფთავების აქციაში მონაწილეობა, მაგრამ ეს ახლა ვერ იქნება რეგულარული. შესაბამისად ჩვენ დავაყენეთ რამოჯერ საკითხი, რომ თუ გადმოგვცემთ ამ ტერიტორიას, მოუვლით და გავაკეთებთ. თუ არა და პარლამენტს ეკუთვნის და პარლამენტს საკმაოდ კარგი ბიუჯეტი აქვს, როგორც მე ვიცი, ან გამოყოფს ამისაც. შოთა მურღულიას განცხადებას ეჭქვეშ აყენებენ ნაციონალურ მოძრაობაში. პარტიაში გამართულ სპეციალურ ბრიფინგზე ქალაქის მოქმედ მერს ყოფილმა მერმა შეახსენა, რომ კონტროლირებადი ტერიტორიის დასუფთავება შესაძლებელია, თან ისე, რომ თვითმმართველობას უკანონო ქმედებად არ ჩაეთვალოს. პირველ რიგში ალბათ იქნებოდა უპრიანი, რომ ბატონ შოთას მიემართა სახელმწიფო სტრუქტურებისთვის, ამ შემთხვევაში ან შპს-ისთვის, რომლის პრობლემებითაც არის ეს ტერიტორია, ან საქართველოს პარლამენტისთვის, რომ მოხდარიყო ხელშეკრულების გაფორმება კონკრეტულ მფლობელსა და ქუთაის სერვის შორის და დასუფთავების სამუშაოები ეწარმოებინა ქალაქის თვითმმართველობას, რომელიც ერთადერთი უფლებამოსილი პირია, რომელსაც შეუძლია ამ სამუშაოების წარმოება, მაგრამ იმანაცხაურების შესაბამისად, რომელიც ხელშეკრულებით გადაუხდიდა თქვა შპს-ს. მაგრამ რა კი, როგორ ჩანს, ამისი გამკეთებელი არ არის ახლა არავინ ქუთაისში და ალბათ წერილწარაზის გაგზავნისას თუ კი წარმოადგენდა ამ წერილს, მე მადლობელი ვიქნებოდი, უბრალოდ მოსახლეობას ექნებოდა წარმოადგენა, თუ როგორ ზრუნავს ამ შემთხვევაში ქალაქის თვითმმართველობა. მაგრამ ქალაქ ქუთაისის საკრებულოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ყოველგვარ ინიციატივას დაუჭერს მხარს, რათა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია იქნას შეყვანილი დასასუფთავებელ ობიექტების ნუსხაში. ამის უფლებამოსილება საკრებულოს გააჩნია, შეუძლია მარტივად აღმასრულებელ ხელისუფლებას, ანუ მერიას, ამ ინიციატივით მიმართოს ქალაქის საკრებულოს და ინიშნება უახლოეს საკრებულოს თომაზე ანრი გარეშეზე და ჩვენ შეგვიძლია საკრებულო მას გადაწყვეტილება ძალიან მარტივად მივიღოთ. ქუთაისის მერიაში არ აკონკრეტებენ, რა ეტაპზეა მოლაპარაკებები. სატელევიზიო კომენტარისგან თავს იკავებენ, თუმცა მათი ინფორმაციით საუბარი შპს-ს სახელმწიფო მომსახურების ბიუროს ლიკვიდაციას ეხება, რის შემდეგაც გაირკვევა, ვის დარჩება ირაკლი აბაშიძის ქუჩის სადაო ნაწილი. მანამ სანამ ბიუროკრატიული დეტალები მოგვარდება იქ, სადაც ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო ფუნქციონირებს და რომელსაც ადგილობრივებთან ერთად მუდმივად სტუმრობენ ვიზიტორები, არსებულ იერსახეს ინარჩუნებს. გარდა იმისა, რომ ამ ტერიტორიას ყოველდღიურად უყურებენ ქუთაისელები, თუ რა მდგომარეობაში აქ უამრავი სტუმარი მოდის, უამრავი უცხოელი მათ შორის და აი მე როგორც ქუთაისეს მცხვენია, როცა ეს მდგომარეობაში უყურებ ამ ტერიტორიას და ძალიან მაინტერესებს თვითონ სამომდებლო ორგანოს წარმომადგენლებს რატომ არ აქვს დისკომფორტი. პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად ყველა თანხმდება, რომ ქალაქის ტერიტორია მისი ოფიციალური მესაკუთრის მიუხედავად უნდა მოწესრიგდეს ისევ ქალაქის იმიჯისთვის.